დღეს ChatGPT-ს ჩაუტარებთ გამოცდას, სადაც 20-მდე განსხვავებული ინგრედიენტისგან არარსებული კოქტეილის შექმნა მოუწევს. შევდივართ ChatGPT-ს აპლიკაციაში, ვიღებთ ფოტოს, ვუგზავნით და თან ვაყოლებთ წინასწარ მომზადებულ ტექსტს. აიტვირთოს, გავაგზავნოთ. ChatGPT აკეთებს დეტალურ ჩამონათვალს ყველა იმ სასმლის, რომელიც ფოტოში არის მოცემული და ახალ კოქტეილს, რომელსაც დაარქვა Golden Sunset-ი, თავისი ინგრედიენტებით, მომზადების ინსტრუქციით და მოკლედ ყველა საჭირო დეტალით. რა თქმა უნდა, მე გავაკეთებ, დავაგემოვნებ და ვნახოთ რამდენად განსაკუთრებული იქნება. ყველაფერი მზად არის Golden Sunset-ის მოსამზადებლად. დავიწყეთ. 30 მილიგრამი ტეკილა, 20 მილიგრამი აპეროლი, 15 მილიგრამი მარტინი, 10 მილიგრამი კამპარი, 15 ფორთოხლის წვენი, 10 ღვინის წვენი, 10 შაქრის სიროფი. ყინული და 15 წამი. ვნახოთ რა გამოვიდა. საკმაოდ გემრიელია, სხვათა შორის, რადგან სითბო ნაკლები ქონდა, მე მგონა რომ ცოტა წაუმწარებდა ან ალკოჰოლისკენ წაიყვანდა, მაგრამ აი მართლა ძალიან გემრიელი არის. რაღაც ბევრი კოქტეილი მაქვს გასინჯული და რაღაცეებს მომაგონებს, ბუნებრივია ისეთი ინგრედიენტები იყო გამოყენებული, მაგრამ აი რომ მკითხოთ კიდევ ერთხელ გავაკეთებდი თუ არა, უეჭველი სიამოვნებით. მართლა ძალიან კარგია.